მე თქვენ ჩემ ლაივში ვზივარ და ჩემ მეგობრებთან და ჩემ ფანებთან მაქვს საუბარი. მირეკავენ, მეკითხები კეთი ლაივში შედი, მოგწერე, უნდა დაგეხმაროთ, უნდა დაგიდგეთ გვერდში. მე საზოგადოება მეხმარება, ჩემი სიმღერები მოენატრათ, ჩემი ვიდეოები მოენა, ხალხი ტირის. მე რო სიმღერებს აღარ უშვებ უკვე. ხა ბავშვები მირეკავენ, ახალგაზრდები მირეკავენ და საზოგადოებასთან ჩართვას ვაკეთებ, გაიგე? რას შემოდიხართ ამდენი ხალხი და რას მაკვირდებით? მე საქმეც ჭურჭელის დარეცხილი მაქვს, საჭმელის გაკეთებული მაქვს, სარეცხის დარეცხილი მაქვს, ქირითა ვცხოვრობ. სახლი არა მაქვს, რომ მე ყველაფერი ნორმაზე მოვიყვანო. ერთი პატარა ბუდრუკ ოთახში ვზივარ და ერთი პატარა კუხნა მაქვს. და აი ამ ოთახში მილაგია ამდენი რაღაცა ნივთები. ხო უნდა დავფიქრდეთ ამაზე. მე რამდენ ხელა ცრემლი და რამხელა სინანული გამაჩნია, ხვდებით ამას? მე ვითმენ, რელიგიური გოგო ვარ და ვითმენ. მთავარი ჯანმრთელობა არის. თქვენ ფეხებზე კიდია, ზიხართ ავეჯიან სახლებში, ფეხი ფეხზე გადადებული, საყვარლების მირთმეული სასახლები. მე ეგრე არ მიცხოვრია. მე ბოზობით არც სახლს მივიღებ და არც არავის აი კითხე ნებისმიერს. დილა საჭმელი მანდ იყო ამას, ხო არა გიღი? არ ვიცი, ეტყობა მე ხო არ გაიქიდო. არა, არა. რა ვაჭამობ რაღაცა. არა, არა, უნდა იყოს გვერდზე. რატო შემოდიხართ კაცო ამდენი? მე საზოგადოება მწერს მესენჯერზე, კეთი გადი ლაივში, როგორ ახარ, დაგვენახე, გვენატრები კეთი, რა ხდება შენს ირგვლივ დაინტერესებულია მთელი საზოგადოება მსოფლიო მასშტაბით. დახმარება უნდათ, მალ-მალე რეკავენ, კეთი ბინა იშოვე, ბინა გადმოგცეს, საიდან აღარ მირეკავენ. კეთი რა ქნა მერიამ გადმოგცა ბინა. სერიოზული ხალხია ჩართული უკვე. რუსეთიდან, თბილისიდან, ქუთაისიდან, ბათუმიდან, გორიდან, სულ ყველა მირეკავს. კეთი არ მოგცეს ბინაო, ვარსკვლავო, აი რამდენი მირეკავს. რა პატარა სიტყვები, ეს ბიჭი ცოდვაა კაცო. ესეც განცდაშია.